საინფორმაციო სამსახური პირდაპირ ეთერში განაგრძობს მუშაობას. ახალ ამბებს 6 საათზე მე თამთა სანიკიძე გაგაცნობთ. Natia Mogaladze, Kakhikaladze, Sabanko Angarishebze detaluri informatsia sitkhovs. Finansuri monitoringi samsakhuri kartuli otsnebis ert-ert lider tserels ugzavnis da sitkhovs. Tsaradginas dokumentatsia qvela transaktsiaze, romlebits 2011 tsris noembridan ganxortsielda. Kartul bankebshi svadesva tsqarodan 7 millionze meti lari chagaritskhat. Tankhis natsilis kharjvis miznobrioba gaugebaria, amitom gtkhovt da asabutot is dokumentebita da tsqaros mititebit. Natkomia Mogaladzis tserelshi. Kaladzis advokatia motkhovnas ukanonod michnebs და პოზიციას რამდენიმე არგუმენტით ამყარებს. პირველი, დეკემბერში შექმნილ მონიტორინგის სამსახურს არ აქვს უფლება მოითხოვოს ნოემბრის ტრანზაქციები. მეორე, მოგელაძეს ასევე არ აქვს უფლება ფიზიკურ პირს თანხის ხარჯვის დოკუმენტების წარდგენა დაავალოს. და მესამე, არასწორია წერილის ის ნაწილი, სადაც სხვადასხვა წყაროა ნახსენები. შალვა თადუმაძის განმარტებით, კახიკალაძის ანგარიშზე თანხა მხოლოდ მისივე ანგარიშებიდან ირიცხება. შეგახსენებთ, რომ მოგელაძის ბოლო მოთხოვნას წინ სახელმწიფო აუდიტის კიდევ ერთი გადაწყვეტილება უცხოდა. აუდიტის მოთხოვნით საქალაქო სასამართლო 25 ივლისს კალაძის ყველა საბანკო ანგარიში დააყადაღა. კახა კალაძის რა თანხები აქვს, რა შეიყენებს და რაოდენობით, ამის უფლებამოსილება არ აქვს არც ერთ უწყებას, მით უმეტეს მოგელაძე ითხოვს ნაღდი ფულის ხარჯვით ნაწილს. საკანონმდებლო სივრცეში არ არსებობს ნორმა, რომელიც ამბობს, რომ პირი ვალდებულია რომელიმე ადმინისტრაციულ ორგანოს წარუდგინოს ნაღდი ფულის ხარჯვითი ნაწილი. Rasapirebs tavat Kakhikaladze Natia Mogeladzis tserilsa da motkhonas akhla tavat kartuli otsnebis ert-erti lideri sheaphasabs chven tam pirdapir etershi Kakhikaladzes chavrtavt akhla batno Kakhi mogesalmebit. მიესალმებით კონკრეტულ ხურებელს. ბატონო კახი, ჩვენთვის უკვე ცნობილი არის, რომ თქვენმა ადვოკატმა გააგზავნა ნათია მოგელაძის სამსახურში უკვე წერილი. უფრო კონკრეტულად, რა წერია თქვენ საპასუხო წერილში? ნუ წერილს რა შეეხება ჩვენ? ტრანზაქციები. თავად დასტურო ის ფაქტი, რომ ჩემ ანგარიშზე ზე ხდებოდა მიერ ჩემ სული ტრანსფერის ტრანზაქცია. ამოთხოვნას მოგელაძე პირადად მე ფიზიკურ ას ამის არ დაბულება. მოითხოვოს ის, რასაც ჩემგან ითხოვს. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი არის მიზანმიმართულად გაკეთებული, მიზანმიმართულად არის დაწყებული, არ არის პირველი შემთხვევა ამ მოგელაძის განცხადებამდე თქვენ მოგესწენებათ ჩემი ყველა საბანკო ანგარიშები იქნა დაყადაღებული საქართველოში, მანამდე იყო კურდებთან კავშირი. და უბრალოდ მინდა ჩაგეკითხოთ, ნათია მოგელაძის სამსახური ეჭვს გამოთქვამს სხვადასხვა წყაროთი და ის შესაბამის წერილშიც არის მითითებული. ის აცხადებს, რომ თქვენს ანგარიშზე სხვადასხვა წყაროთი ირიცხებოდა თანხა 7 მილიონამდე ლარზე არის საუბარი. თქვენი ადვოკატი კი აცხადებს, რომ უშუალოდ პირადად თქვენი ანგარიშებიდან, ანუ უფრო კონკრეტულად თქვენი პასუხი როგორი იქნება, ანუ რეალურად სხვადასხვა წყაროდან ხდებოდა მართლაც თქვენს ანგარიშებზე თანხის ჩარიცხვა? ეს არის ტყუილი, ეს არის ტყუილი. თუ შესაბამისი სამსახურებიდან მოთხოვნა იქნება მიმხედველობაში მაგ პროკურატურა, მე მზად ვარ ყველა კითხვას პასუხი გავცე, ყველა კითხვას აუნწურავი პასუხი გავცე, ხოლო მოგელაძის უწყებას რაც შეეხება, მას ის მე არა ვარ ვალდებული მოგელაძის უწყებას ის წარუდგინო თუ რასაც ითხოვენ ამ წერილში. ბატონო კახი, თქვენ 25 ივლისს დაგიყადაღეს სახელმწიფო აუდიტის ასევე მოთხოვნით საქალაქო სასამართლომ ყველა საბანკო ანგარიში და შემდეგ აღარ მოგეცათ უფლება რომ საერთოდ სააპელაციო სასამართლოში გასაჩივრებინათ ეს გადაწყვეტილება. უკავშირებთ თუ არა ამ საქალაქო სასამართლოს მაშინდელ გადაწყვეტილებას და მოგელაძის დღევანდელ წერილს ერთმანეთთან და რით ახსნით ამ ფაქტებს? Ну, а мне мгони ха адвили мисахводрия ту растан დაკავშირებით ხდება ჩემს მიმართ ასეთი კმედებები. ეხლა უკვე ანგარიშების დაყადაღებაზე გადავიდნენ. ჯერ იყო და ქურდებთან და კრიმინალებთან კავშირში მადანაშაულებდნენ. მანამდე იყო იტალიურ საფეხბურთო სკანდალში გამოთქვეს ეჭვი იმასთან დაკავშირებით, რომ მე ვიყავი თანამონაწილე და ვიღაც
ნარკოდილერებთან ჰქონდა ურთიერთობა. ეს არის ყველაფერი მიზანმიმართული, ხდება ჩემს წინააღმდეგ, არა მარტო ჩემს წინააღმდეგ, საერთოდ ქართული ოცნების აქტიური წევრები, ვინც არიან ჩვენი აქტივისტებთან მიმართებაში მათ წინააღმდეგ. ეს არის ყველაფერი მიზანმიმართული და პოლიტიკური დევნა, ამას ვაცხადებ სრული პასუხისგებლობით. ფიქრობთ თუ არა ბატონო, რომ მთელი ამ კამპანიის მიზეზი არის ერთგვარი დაშინება და თქვენი პოლიტიკური განეიტრალება? ისე რა მინდა გითხრათ და საერთოდ თუ მთელი ქვეყნის მოსახლეობას მინდა უთხრათ, ჩვენ ქართულ ოცნებას და ქართველ ხალხს ვერავინ ვერ შეაჩეროს, ვერც სააკაშვილი, ვერც მოგელაძეები, ვერც სააკაშვილის ქვები. ის რაც დაწყებული აქვს ქართულ ოცნებას, რაც დაწყებული აქვს ქართველ ხალხს, მინდა მთელ საქართველოს ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას უთხრათ, ჩვენ ვერავინ ვერ შეგვაშინებენ და ჩვენი მხრიდან ერთი ნაბიჯი არ იქნება უკან გადადგმული. ამას რაც დაწყებული აქვს, აუცილებლად ბოლომდე მივიყვანთ და ოქტომბერში ეს რა თქმა უნდა მშვიდობიანად ცივილიზებული გზით ყველა ერთად არჩევნებში გავიმარჯვებთ და ყველა ერთად ვიზეიმებთ ამ დიდ გამარჯვებას, რასაც ქართული ოცნება ქვია. და ბოლო შეკითხვა ბატონო კახი, იმ შემთხვევაში თუ ფინანსური მონიტორინგის სამსახური თქვენ საპასუხო წერილს არ მიიღებს და მაინც ძალაში დატოვებს მოთხოვნა საბანკო ანგარიშების ტრანზაქციების დასაბუთებასთან დაკავშირებით, როგორი იქნება თქვენი შემდგომი ნაბიჯი? არ მე კიდარტხე ვიმეორებ ამას და ხაზგასმით ვამბობ, მოგელაძის უწება, მე არა ვარ მოგელაძის უწებასთან ვალდებული წარვადგინო ეს ტრანზაქციები, მე გახლავ ვარ ფიზიკური პირი, თუ შესაბამისი ორგანოებიდან მე ამასთან დაკავშირებით მაშინვე გავაკეთე განცხადება, როდესაც ჩემ ანგარიშებს ყადაღადაედო, მზად ვიყავი მე თანამშრომლა პროკურატურასთან, ჩემი ფეხით მივიდე და აუხსნა ყველაფერი იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ხდებოდა ეს ტრანზაქციები, საიდან მოდიოდა, მაგრამ კიდევ ხელ ვიმეორებ, რომ ეს ყველაფერი ხდებოდა ჩემი პირადი ანგარიშებიდან უცხოეთში, რომელიც ლეგალურად მე წლების განმავლობაში ამას ვიღებდი, პროფესიონალი ფეხბურთელი ვიყავი და საერთოდ ერთი რაც საინტერესოა, დაკადაგება, როდესაც მოხდა განჩინება წერილი, რომელიც ჩვენ მოგვივიდა, მასში იყო დაწერილი, რომ თითქოს ეს თანხები, რომელიც შემანგარისე ირიცხებოდა, იყო არალეგალური თანხები და ფაქტიურად მე ვახდენდი ფულის გათეთრებას. ეს იყო დაკადაგების მიზეზი. გასაგებია, გმადლობთ. ეს იყო კახი კალაძე, რომელიც ჩვენს შეკითხვებს პირდაპირ ეთერში პასუხობდა ნათია მოგელაძის წერილთან დაკავშირებით, რომელიც დღეს მან ფინანსური მონიტორინგის სამსახურიდან მიიღო. რაგბის სტადიონების საკონცერტო შენობა, შეკვეთილში ოპერის თეატრი, ბოტანიკური ბაღის თანამშრომელთა საცხოვრებელი კომპლექსი, საჩხერის საავადმყოფო. ამ ობიექტების მშენებლობა შესაძლოა გაჩერდეს. საქველმოქმედო ორგანიზაცია ატუს კუთნილ 6,605,000 ლარის ღირებულების სამშენებლო მასალებს არაძლევენ. მასალები ორხევში, ბურჯის ტერიტორიაზე მდებარე საწყობში ინახება, რომელიც ატუს კომპანიისგან იჯარით ჰქონდა აღებული. თუმცა ბურჯის აუქციონზე გაყიდვის გამო დილიდან ორხევში აღსრულების ბიუროა შესული და ქონებას აღწერს. იჯარის ხელშეკრულების ჩვენების მიუხედავად აღმსრულებლები ატუს წარმომადგენლებს სამშენებლო მასალებს არ ატანენ. შეგახსენებთ, რომ ატუ ეს არის საქველმოქმედო ორგანიზაცია, რომელიც ქვეყნის მასშტაბით აშენებს და არემონტებს ობიექტებს და შემდეგ მათ სახელმწიფოს უსასყიდლოდ გადასცემს. ატომ უკვე გადასცა სახელმწიფოს 600 მილიონი ლარის ღირებულების ქონება. კონკრეტული მოთხოვნა, ზეპირსიტყვიერი მოთხოვნა რაც არის, ჩვენ ფაქტიურად შევასრულეთ, დავტოვეთ ტერიტორია. გაურკვეველ სიტუაციაში ბრძანდებიან თვითონაც, რამე თუ ჩვენი მოთხოვნის შემდეგ ვერ წარმოადგენს ვერცერთი დოკუმენტი, მათ შორის ასულების ფურცელიც, რომელიც დაადასტურებდა, ანუ უფრო მეტ იურდიულ საფუძველს მისცემდა დღევანდელ მათ მოქმედებებს. ათასობით კვადრატული მეტრზე ლაპარაკი მათ შორის შენობების და ღია ტერიტორიის, რომელსაც ასოციაცია ატუ იყენებს უკვე რამდენიმე წელია შესაძლებლობით. აგანთავსებულია ჩვენი ორგანიზაციის კუთვნილი ძვირად ღირებული სხვადასხვა სამშენებლო მასალები, ტექნიკა და აპარატურა, რომელთან ასე ვთქვათ ხელმისაწვდომობაც დღეს უკან შეგვეზღუდა. გაყიდული ბურჯის ასეულობით თანამშრომლის ბედი გაურკვეველია. ცენტრალურ ოფისში დასაქმებულებს შენობა რამდენიმე საათის წინ დაატოვებინეს. აღმასრულებლებმა კომპანიაში დასაქმებულებს პირადი ნივთების ასაღებად და შენობიდან გასასვლელად მხოლოდ ნახევარი საათი მისცეს. ამ დროისთვის ტერიტორია უკვე დალუქულია. აღსრულების ეროვნული ბიუროს წარმომადგენლებმა საწარმოს თანამშრომლებს მარტო ის უთხრეს, რომ სამსახურის საკითხი ახალ მფლობელთან უნდა გაარკვიონ. ბურჯის თანამშრომლები კი ასეთ პასუხს არ იღებენ და ტერიტორიის უკანონო ლიკვიდაციაზე საუბრობენ. შენობა უკვე დაატოვებინეს ბურჯის დაცვის თანამშრომლებსაც ისინი სახელმწიფო დაცვის სამსახურმე ჩაანაცვლა. შეგახსენებთ, რომ დღეს დილით ბურჯის ცენტრალურ ოფისსა და ავტოფარეხში აღსრულების ბიურო შევიდა და გაყიდული საწარმოს ქონების აღწერა დაიწყო. თუმცა აღრიცხვის პროცესს არც ერთი თანამშრომელი არ დაასწრეს. 2012 წლის 16 ივლისის გადაწყვეტილებით გამოიცა საახსრულებო ფურცელი.
და შესაბამისად 2 აგვისტოს მოხდა ქონების რეალიზაცია და ხდება გამოთავისუფლება ქონების. და ვიზე მოხდა ქონების რეალიზაცია? ა 10 დღეში გაირკვა იმიდან ქონების რეალიზაციიდან 10 დღეში კანონმდებლობ დადგენილ წესში წესით იქნება ცნობილი და პრეზიდენტი გამოაქვეყნებს თხოვა აღსრულებელმა, რომ იქნება დაგვიჩქარებინა ჩვენი ინვენტარის გატანა, ჩვენთვის აუცილებელი ინვენტარის გატანა, რომ 9 საათში უნდა შემოვიდეს დაცვის პოლიცია და დაილოქოს მთელი ტერიტორია. ჩვენ უთხარით ახლა აღმასრულებელს გამომატეთ, ეს არის დარღვევა, იმიტომ რომ 94 მუხლის მოცემულობა, რასაც ითვალისწინებს ეს მუხლი, მესაკუთრის თანხმობა სახეზე არ აქვს, თუმცა განმარტება ის, რომ უნდა მიმართოთ სასამართლოს, სამწუხაროდ სასამართლოში დღევანდელი მდგომარეობით რაიმეს შედეგის მიღება არ წარმოუდგენელი, ამიტომ ამ ეტაპზე ბურჯი არის აემოკანონების ხერფლი. აღმსრულებლები ელიტა ბურჩით შევიდნენ. საწარმო საქმიანობა დილიდან პარალიზებულია. მაკონტროლებლები იმ შენობების დაცლას ითხოვენ, რომლებიც ელიტა ბურჯის ხელმძღვანელობას ბურჯისგან იჯარით ჰქონდათ აღებული. ელიტა ბურჯის შენობის დაცლისთვის ვადას ითხოვს, რადგან შენობაში განთავსებული საწარმო დანადგარების დაშლას დრო სჭირდება. ამ დრომდე უცნობი რჩება, დათანხმდება თუ არა აღსრულების ბიურო ამ თხოვნას. მიმდინარეობს საახსრულო პროცედურები თბილისის საქალაქო სასამართლოს მიერ 2012 წლის 16 ივლისის გაცემული საახსრულო ფრინის შესაბამისად ჩვენს მიერ ხორციელდება კრედიტორ ახალი შემოდენისათვის ფონების საკუთრების გადაცემა. ყველა ჩვენი ქმედება აქამდე განხორციელებული და მომავალში განსახორციელებელი ახალი მისაკუთრის ფინანსობა გახდება ცნობილი აუქციონის დასრულებიდან 10 წლის ხანში. დამატებით ამ საკითხთან დაკავშირებით შეგიძლიათ მოიძიოთ ინფორმაცია ჩვენ პრესამსახურში. როგორც ხედავთ, მივეცით აღმასრულებელს იმის საშუალება, რომ თავისუფლად გადაადგილდნენ და ის პროცედურები, რასაც საწარმოებო წარმოებათა შესახებ კანონით არის დადგენილი, აღასრულონ ამ საწარმოებში. მაგრამ ჩვენ კიდევ დამატებით ვთხოვთ ამ ადამიანებს, რომ მოხდეთ გონივრული ვადა, მოხდეთ წერილობითი გაფრთხილება პირველ რიგში და შესაბამისად ამ გონივრულ ვადაზე იქნება მითითებული, რის განმავლობაში ჩვენ შევძლებთ აღნიშნული დანადგარების დაშლას და გადატანას. ანალოგიური სიტუაციაა შექმნილი ბურჯის საჩხერის ოფისში. სახსრულების ბიურო დღეს დილით კომპანიის რეგიონულ ობიექტზე შევიდა და ქონების აღწერა დაიწყო. მაკონტროლებლები მივიდნენ იმ ტერიტორიებზე, სადაც ნავთობაზა და ატუს ასფალტის მწარმოებელი ქარხანა მდებარეობს. ეს ადგილები ბურჯში იჯარით იყო აღებული. ამ დრომდე უცნობი რჩება იმ პირის ვინაობა, რომელმაც ბურჯის ქონება აუქციონზე იყიდა. შესაბამისად დღეს საჩხერის რეგიონულ ბიუროში მისულ აღმსრულებლებს არ წარუდგენიათ ოფიციალური დოკუმენტაცია ახალი მფლობელის შესახებ. მათგან მარტეს მხოლოდ ის, რომ დოკუმენტების ნაწილს 3 დღეში აჩვენებენ, 10 დღეში კი ქონების ახალი მეპატრონის ვინაობაც დასახელდება. ხელმძღვანელობა დაგვაკეთა და გასაგებია იმას, რომ ვინაობას არ აგვი. ვინ არის თქვენი ხელმძღვანელი, რომ დაუკავშირდეთ? ქუთაისის მთავარი სამართავარი. თქვენ დილიდან ხართ აქ შემოსულები? და ახალი მოსულები. რა მე დოკუმენტი გაქვთ რის საფუძველზე შემოხედი? ჩვენ არაფერ უბრალოდ დაგვაკეთეთ. დილით შემოვიდნენ იმერეთის რეგიონალური საახსრულო ბიუროს ამშრომლები და მოქთოვეს ტერიტორიის დატოვება. როგორც მოგეხსენებათ, ბურჯის ქონება გაიყიდა აუქციონზე და მათ შორის ეს ბიძის ფართობიც 1900 კვადრატული მეტრი ბიძა არის ბურჯის ბალანსზე. ასოციაცია ატუს არენდით ჰქონდა აღებული ხელშეკრულების საფუძველზე და ვიხდიდით გადასახადს ამ ბიძის სარგებლობისათვის. ეს მეტა გაყიდულია აუქციონზე და შესაბამისად მოქთხოვეს დაგვეტოვებიათ ტერიტორია. აუქციონზე გაყიდვის შემდეგ ბურჯი ახალ მფლობელს გამოთავისუფლებული უნდა გადავცეთ. ასე ხსნის აღსრულების ბიურო გაყიდულ კომპანიაში შესვლასა და ქონების აღწერას. ბიურო სპეციალურ განცხადებას ავრცელებს და აცხადებს, რომ დილიდან შეპესე ბურჯის ფართებს ათავისუფლებს და მას ახალი მესაკუთრისთვის ამზადებს. შეპესე ბურჯის სახელმწიფო აუდიტმა ქართული ოცნებისთვის გაწეული შეღავათიანი საავტომობილო მომსახურებისა და სარემონტო სამუშაოების გამო მილიონებით დააჯარიმა. ჯარიმის არ გადახდის შემდეგ კომპანია აუქციონზე გაიტანეს. ქონების საწყისი ფასი 5.143.831 ლარი იყო, თუმცა ის პარასკევს უფრო ძვირად 8.761.513 ლარად გაიყიდა. ამ დრომდე არ სახელდება პირი, რომელმაც შეპესე ბურჯი იყიდა. ბიძინა ივანიშვილი ცოტა ხნის იმ ფოთში ჩავიდა ქალაქში. ამ წუთებში ქართული ოცნებისა და მოსახლეობის შეხვედრა მიმდინარეობს. დღეს ფოთში კოალიციის შტაბი ოფიციალურად გაიხსნა და მაჟორიტარობის კანდიდატმა ეკა ბესელიამ საარჩევნო კამპანია ოფიციალურად დაიწყო. ჩვენი კორესპონდენტი ლაშა ზარგინავა ჩაგორთობა ახლა ფოთიდან პირდაპირ ეთერში და შტაბის პრეზენტაციის დეტალებს მოგვიყვება. ლაშა, რა ხდება ფოთში მიმდინარე შეხვედრაზე?
თამთა სარიტუალო დარბაზ ბეცში რამოდენიმე წუთის წინ თავად ბიძინა ივანიშვილი ყველასგან მოულოდნელად მოვიდა დღეს ეკა ბესელიას წინა საარჩევნო კამპანიის დაწყებას ესწრებიან როგორც ბიძინა ივანიშვილი ისე კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალი საარჩევნო სუბიექტების სხვა ლიდერებით როგორც ბიძინა ივანიშვილმა და ეკა ბესელიამ აღნიშნეს ფოთი კოალიცია ქართულ ოცნებისთვის განსაკუთრებული დატვირთვის ქალაქია თავისი ეკონომიკური პოტენციალიდან გამომდინარე ბიძინა ივანიშვილი მიესალმა ფოთელებს და აღნიშნა რომ ის მზად არის მისი ხელისუფლებაში და კოალიცია ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ფოთს დაუბრუნოს ის ღირსება რომელიც მას ამჟამინდელმა ხელისუფლებამ წაართვა ჩვენ ახლა შეგვიძლია ბიძინა ივანიშვილის გამოსვლიდან პატარა მონაკვეთი მოვისმინოთ ერთი რამ შევამჩნიეთ და ადრეს მომჭირდება ეს შეფოთები როდესაც ხონდა მე ეს შეფოთები ხონდა რიგით მე ეს შეფოთები ყოფილი ბათუმში და ძალიან კარგი რამ შევამჩნიეთ როდესაც უკამბულდებოდი რომ ხას ხონდა ბერდერის ახე ემილიც იყო მაგრამ აი გუშინდელი შეფოთების შემდგომ და დაცვის სამშობლოსაც გამესაუბრა რომ ხომ არ მეჩვენება მეთქი და თუმე არის ამ მეჩვენებოდა და თქვენ უნახეთ ეს ეს ხო ბოლო სამკისი რომ ხალხი გაჩნდა ძალიან დიდი იმედი რამოდენიმე საათიანი შეხვედრა, რამოდენიმე წუთის წინ დასრულდა ამ წუთებში ბიძინა ივანიშვილი ტოვებს დარბაზს და მას ესალმებიან ფოთელები. თავად ეკა ბესელია საარჩევნო კამპანია კი როგორც აღნიშნეთ, დღეიდან ოფიციალურად დაიწყო. როგორც ეკა ბესელიამ აღნიშნა, ის მზად არის შეხვდეს ნებისმიერ ფოთელს, ყველა ადამიანს არა აქვს მნიშვნელობა ის იქნება კოალიცია ქართული ოცნების მხარდამჭერი თუ სხვა პოლიტიკური პარტიის მხარდამჭერი, რადგანაც როგორც დეპუტატობის კანდიდატი აღნიშნავს, მისთვის უმთავრესია რომ ფოთისთვის გაკეთდეს ის საქმე, რომელიც ამ ქალაქს წაადგება. მისივე ინფორმაციით, დღეს ფოთში არის ძალიან ბევრი პრობლემა დაგროვილი, რომელსაც ის პარლამენტში ფოთის სახელით შესვლის შემდეგ კოალიციის სხვა ლიდერებთან ერთად ფოთის სასიკეთოდ გადაწყვეტს. თამთა გმადლობთ, ეს იყო ლაშა ზარგინევა, რომელიც ფოთიდან ქართული ოცნებისა და მოსახლეობის შეხვედრის დეტალებზე საუბრობდა. ნაციონალური მოძრაობის წევრი ქართულ ოცნებაში გადავიდა. ანზორ დუმბაძე მქობულეთის რაიონის სოფელ ხუცუბნის თემის სახელისუფლებო შტაბი დატოვა. დუმბაძე ხუცუბანში ნაციონალური მოძრაობის შტაბს 4 წლის განმავლობაში ხელმძღვანელობდა. მანამდე იყო საკრებულოს წევრი და რაიონული რწმუნებული. კოალიციაში გადასვლა დუმბაძემ ხელისუფლების მიერ დაშვებული შეცდომები ახსნა. არის უსამართლობა, არის უმუშევრობა, ხალხი არის ძალიან ძიმეპირობებში და ამიტომ არ მაქვს იმედი, რომ ამ ხელისუფლებასთან მე ვითანამშრომლო. გამოჩნდა იმედი ქართული ოცნების სახით, კერძოდ ბატონი ბიძინა ივანიშვილის სახით და მე მჯერავს, რომ ქართული ოცნება ბიძინა ივანიშვილის ერთად გამაგდებს ამ იმედს. ნაციონალური მოძრაობა საარჩევნო კამპანიას დროებით წყვეტს. მიზეზი 2008 წლის აგვისტოში დაღუპული ჯარისკაცების ხსოვნის კვირეულია. ამიტომ 7 და 8 აგვისტოს მმართველი გუნდი ყველა იმ ღონისძიებას გაუქმებს, რომლებიც წინა საარჩევნო კამპანიის ფარგლებში დაიგეგმა. ორი დღის განმავლობაში შეჩერდება სახელისუფლებო პარტიის საარჩევნო რეკლამები და კლიპებიც. ნაციონალები ანალოგიური საქციელისკენ სხვა პარტიებსაც მოუწოდებენ. ამ მოწოდებას ცოტა ხნის წინ ქართული ოცნება გამოეხმაურა, როგორც მაია ფანჯიკიძე აცხადებს, ამ მიმართვას კოალიცია უერთდება და ხვალდაზე ქართული ოცნება ყველა საარჩევნო ღონისძიებას გააუქმებს. ყველა პოლიტიკური ძალა უნდა იყოს ერთიანი. ამიტომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა გადაწყვიტა, რომ 7 და 8 აგვისტოს ამ მომავალი ორი დღის განმავლობაში შეაჩეროს თავისი პოლიტიკური კამპანია, საარჩევნო კამპანია მოხდილობაში, როგორც სარეკლამო რგოლები, ასევე კარდაკარ კამპანია, თავისი საინფორმაციო ბუკლეტების დარიგება, საჯარო შეხვედრები მოქალაქეებთან, ვინაიდან ჩვენ მიგვაჩნია, რომ ამ დროს ყველა პოლიტიკური ძალა უნდა იყოს იმ საკითხებით დაკავებული და გაერთიანებული, რასაც ჩვენი ქვეყნის თავისუფლებისთვის და ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპული ვაჟკაცების პატივის მიგება.
რუსეთ საქართველოს ომიდან 4 წლის შემდეგ როიტერი ქართველი ლტოლვილების ბედით ინტერესდება. ჟურნალისტები წეროვანის ლტოლვილთა დასახლებაში ჩავიდნენ და რეპორტაჟი მოამზადეს. სააგენტოსთან ინტერვიუში დევნილები ამბობენ, რომ მათ თავიანთ სახლებში დაბრუნება უნდათ. როიტერის ცნობით თბილისიდან 30 კილომეტრში მდებარე ყველაზე დიდ ლტოლვილთა დასახლებაში ათასობით დევნილი ცხოვრობს, რომლებიც ომის დროს იზოლებულები გახდნენ, საკუთარი სახლები დაეტოვებინათ. როიტერი ყურადღებას ამახვილებს იმ ფაქტზეც, რომ სამხრეთ ოსეთის რეგიონი, რომლის დამოუკიდებლობასაც საერთაშორისო თანამეგობრობა არ აღიარებს, დღემდე რუსეთის ფინანსურ და სამხედრო დახმარებაზეა დამოკიდებული. აგვისტოს დაიწყო ომი და ისეთი ამბავი იყო, რომ არაფრით აღარ დაიდგომებოდა. ეს გამოსროლილი რაკეტა იყო თუ რაც იყო, სახლებს ხვდებოდა, იმ მსხვრეოდა, ხალხი იხოცებოდა, უკვე უნდა წამოსულიყავით. იქ ჩვენი გაჩერება უკვე აღარაფრით აღარ შეეძლებოდა. გზებზეც უკვე გადაკეტილი იყო გზები, რუსის ჯარი იყო თითქმის შემოსული, გამოსასვლელიც არ ჰქონდა, ტყეზე ვიყავით, ტყეზე წამოვით, 10 კილომეტრი ფეხით ვიარევით, სულ წვალებით და უბედურებით გადმოვედით. მაგის იმედი გვაქვს, რომ ჩვენ ჩვენი ტერიტორიებს დავიბრუნებთ და დავბრუნდებით. ჩვენი მომავალი თაობა მაინც იცხოვრებს. ქართული ოცნება ქართულ და საერთაშორისო საადამკვირებლო ორგანიზაციებს მიმართავს. კოალიცია ითხოვს რეაგირება მოხდეს ყველა იმ ფაქტზე, როდესაც ხელისუფლებამ სამოქალაქო დაპირისპირების გაღვივება და ახალგაზრდების დანაშაულებრო ქმედებაში ჩათრევა სცადა. ერთ-ერთ ასეთ შემთხვევად ქართული ოცნება ბეშუმში მომხდარ ინციდენტს ასახელებს და მმართველ პარტიას მის მიერვე შეთავაზებული პარტიათა ქცევის დეკლარაციის დარღვევაში ადანაშაულებს. კოალიცია მზად არის დაინტერესებულ პირებს ყველა ასეთ ინციდენტზე მის ხელთ არსებული ინფორმაცია მიეწოდოს. ნაწყვეტი ქართული ოცნების განცხადებით. კოალიცია კიდევ ერთხელ ადასტურებს ერთგულებას თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების მიმართ. ამ სულისკვეთებით კოალიცია სამოქალაქო საზოგადოების მიერ 16 ივლისს შეთავაზებულ 17 პუნქტიან დეკლარაციას უპირობოდ უერთდება და იქ მოცემული ქცევის წესების ვალდებულებასაც იღებს. თუმცა ქართული ოცნების შეშფოთებას იწვევს მმართველი პარტიის მხრიდან ქცევის წესების სისტემატური დარღვევა, ნათქვამია კოალიციის განცხადებაში. ანდრომდე ბუნდოვანია მესაზღვრე ზაზა კაპანაძის გარდაცვალების საქმე. ოჯახი ექიმებს ადანაშაულებს და აცხადებს, რომ კაპანაძე საეჭო ვითარებაშია გარდაცვლილი. დმანისის კლინიკის მედიკოსები განმარტავენ, რომ პაციენტი საავადმყოფოში უკვე გარდაცვლილი მიიყვანეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ვერსიით, კაპრალი სამსახურებრივი მოვალეობის შესრულებისას მოულოდნელად ცუდად გახდა. წინასწარი ცნობით მიზეზი გულ-სისხლძარღვთა უკმარისობა გახდა. თუმცა ამ ვერსიის ოჯახს არჩერა და ფაქტის გამოძიებას ითხოვს. დაურეკეს ძმას, რომ შენი ძმა სასტრაფოთო იმ წუთებში. სასტრაფოთ წვეთოვანზია შეერთებული, ძალიან ძიმეთ არის შენი ძმა და ჩამოიხედეო. ჩავიდა ძმა კაპანაძენ კახა, ისიც დაცვაში მუშაობს. ჩავიდა ეს ძმა და ნახა, რომ შეიყვანეს და უკვე დაღუპილი იყო. ძმამაც ვერა ნახა იმ წვეთოვანზე შეერთებული. მითხავ იმ ფაქტი დაარტყაო. იმ ფაქტმა როგორ დაარტყა? რანაირად დაარტყა იმ ფაქტმა? იყო გამოძახილი. დახმნენ გზაში, ჩავიბარ უკვე მიცხოვრებული იყო. მან ჩაუტარე დახმარება, არაფერი უშედეგო დამთხრა და მოიყვანეთ აქ მოტოსით. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, ეს არის ახალი 6. მათ, ვისაც ამერიკაში გამგზავრება უნდათ, შეერთებული შტატების საელჩო სავიზო განაცხადის ახალ წესებს თავაზობს. მსურველებს გასაუბრების დანიშვნა შეუძლიათ ტელეფონით, ასევე ელექტრონულად, ანუ საელჩოს ვებგვერდის დახმარებით. საელჩო მოქალაქეები ზოგად შეკითხვებსაც უპასუხებს, ასევე მსურველებს შეეძლებათ გასაუბრების შემდეგ დამატებით მოთხოვნილი საბუთები საელჩოში მიიტანონ. ვიზის საფასური კი საკონსულოს მიერ შერჩეული ბანკის ნებისმიერ ფილიალში გადაიხადონ. თუმცა თახის არასწორად გადახდის შემთხვევაში ის აღარ ანაზღაურდება. ახალი პროცედურები 30 აგვისტოდან ამოქმედდება. სიახლე არ გავრცელდება იმ ადამიანებზე, რომლებსაც გასაუბრება 30 აგვისტოს შემდეგ აქვთ დანიშნული. კომპანია, სადაც მარკ მალენი წელს ფლობს მედიისთვის განმარტებას აკეთებს, მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ჯეოკაპიტალსი დაარსების მიზეზებსა და საკუთარ მისიაზე სპეციალურ განცხადებაში წერს. წერილის ავტორი ორგანიზაციის სამეთვალყურეო საბჭოს წევრი რალფ ბურლესონია. ბურლესონი ამბობს, რომ ჯეოკაპიტალსი საერთაშორისო დონორების გრანტით არის დაფინანსებული და იმ მაგალითია იმ ინვესტორებისთვის, რომლებსაც ჩვენს ქვეყანაში ინვესტიციების შემოტანა უნდათ. უცხოელი ბიზნესმენების საქართველოში მოწვევა, მოსახლეობის უფასო განათლება, ახალგაზრდა კადრების გაზრდა და ტრენინგები, ასე
ასეთია კომპანიის მიზნები. წერილის ავტორი ჯეო კაპიტალსის პრეზენტაციაზე პრეზიდენტისა და ხელისუფლების წარმომადგენელთა სტუმრობის მიზეზებსაც ხსნის. ჯეო კაპიტალსი ქუთაისში ერთ-ერთი წარმატებული კომპანიაა, სწორედ ამიტომ გვეწვია მაშინ უამრავი მაღალი რანგის სტუმარი. სხვა მიზეზების დასახელება კი ჩვენი საქმიანობის ღირებულებებს გააუფასურებს, ნათქვამია წერილში. ბურლესონი კომპანიის საქმიანობის გაცნობის მსურველებს საკუთარ ოფისშიც კი ეპატიჟება. შეგახსენებთ, რომ ჯეო კაპიტალსისა და მისი ერთ-ერთი მეწილის მარკ მალენის თემა მას შემდეგ გააქტიურდა, რაც საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პროგრამების დირექტორი ნინა ხატისკაცი ახსნა განმარტების გარეშე სამსახურიდან გაუშვა. ამ ორგანიზაციას სწორედ მალენი ხელმძღვანელობს. მაშინ მის ბიზნეს ინტერესებსა და ხელისუფლებასთან მეგობრობის შესახებ არაერთი კითხვა გაჩნდა. ამ დრომდე უცნობია რა მოტივით დააკავეს მრეწველების ფოთის ორგანიზაციის ხელმძღვანელი. ოჯახმა ჯემალ მიგინეიშვილის ადგილსამყოფელიც კი არიცის. მრეწველობა გადაარჩეს საქართველოს ფოთის ორგანიზაციის ხელმძღვანელი გუშინ დღის მეორე ნახევარში აიყვანეს. 2011 წლამდე მიგინეიშვილი ფოთის საკრებულოს წევრი იყო, თუმცა მოგვიანებით თანამდებობა საკუთარი განცხადების საფუძველზე დატოვა და ქართული ოცნების წინასაარჩევნო კამპანიაში ჩაერთო. ქართული ოცნება დაკავებულის ოჯახს ადვოკატის მომსახურებას თავაზობს. ეხლა ჩაბმული იყო, წინასაარჩევნო მზადება იყო ეცეთ თქვენ. ალბათ ამას უფრო უკავშირდება რაღაც. დარეკაცი თონს არ იყო და დაკავებული ვარო. მე მხოლოდ შემიძლია დავადასტურო ფაქტი, რომ ჯემალ მიგინეიშვილი, რომელიც წარმოადგენს მრეწველობა გადაარჩენ საქართველოს ფოთის საორგანიზაციო შტაბის ხელმძღვანელს, დღეს იქნა დაკავებული. მაგრამ სხვა დეტალებზე ვინაიდან ახლა მზადდება ის პროცესია, როდესაც ადვოკატი უნდა ჩაერთოს საქმეში და უფრო დეტალურად ინფორმაციას თუ რატომ, რისთვის, რის საფუძველზეა დაკავებული, მოგაწვდეთ შემდგომ. სამსახურიდან გათავისუფლების ახალი ფაქტები პოლიტიკური ნიშნით ნიშნით ყაზბეგის რაიონში საჯარო და კერძო სამსახურებიდან, მათ შორის ლიბერტი ბანკიდან, ქართულ ოცნებასთან კავშირის გამო რამდენიმე ადამიანი გაათავისუფლეს. თუმცა მათი ნაწილი კამერების წინ არსაუბრობს იმ მოტივით, რომ მათი ოჯახის წევრებს შესაძლოა დამატებითი პრობლემები შეუქმნან. ერთ-ერთი, ვინც დღეს იმ კამერის წინ ღიად საუბარს არ მოერიდა, გიორგი წამალაიძე აღმოჩნდა. ის აცხადებს, რომ რუმს ყაზბეგიდან მხოლოდ იმის გამო გაათავისუფლეს, რომ გლობალის ანტენების დამონტაჟების პროცესში ჩართვას აპირებდა. გავრცელებული ცნობით, პოლიტიკური ნიშნით ასევე სამსახურიდან დაითხოვეს მაშველი ჯამა გომიაშვილი, რომელმაც მყინვარწვერზე ქართული ოცნების დროშა აიტანა. ქართული ოცნების იურისტი ყველა ასეთ ფაქტს კანონდარღვევად აფასებს. ერთი კვირა მამუშავეს, ტრენინგიაო და მე მითხეს, რომ განთავისუფლებული ხარ თბილისში, რომ წახვიდე, წესდება და არ ვიყო და რა წესდება და არ ვიყო ვერ მივხვდი. პოლიტიკური ნიშნით სამსახურიდან განთავისუფლება, რა თქმა უნდა, კანონსაწინააღმდეგო, მით უმეტეს, როცა ეს უკვე მრავალჯერად სახეს იღებს. შემთხვევებია, რომ საჯარო სამსახურიდან სათავისუფლებენ, არის კერძო სტრუქტურიდან განთავისუფლების შემთხვევებიც. რუსთავში აქციის ჩატარების თხოვნით ქართულმა ოცნებამ ქალაქის მერიას უკვე მიმართა განცხადება დღეს რუსთავის ორგანიზაციის ახალგაზრდულმა ფრთამდატოვა. კოალიციის წარმომადგენლებმა 19 აგვისტოს რუსთავში გასამართი აქციის შესახებ ადგილობრივი თვითმმართველობა გააფრთხილეს და მხარდამჭერთა შეკრების ადგილად მერიის მიმდებარე მოედანი დაასახელეს. იმ შემთხვევაში, თუ ამ მისამართზე ნებართვა არ გაიცემა, მაშინ კოალიცია ალტერნატიულ ტერიტორიად მეგობრობის ქუჩას, დიდების ხეივნის მიმდებარე მოედანს ასახელებს. კანონმდებლობით განსაზღვრული ვადით კოალიციამ საპასუხო წერილი 3 დღის და შეუნდა მიიღოს. კოალიცია ქართული ოცნება და ბიძინა ივანიშვილი 19 აგვისტოს რუსთავში აპირებს მანიფესტაციის გამოთვლას. რასთან დაკავშირებითაც მოვითხოვეთ, მერის წინ მდებარე ტერიტორია რუსთავში და სამ დღის განმავლობაში ვერ ვუდებით პასუხს. ქართული ოცნების წევრთა და მხარდამჭერთა ქონების აუქციონი გრძელდება. სახლის გაყიდვის შემდეგ დღეს გიგაბუკიას ცეცხლსასროლი იარაღი გაუყიდეს. იმის მიუხედავად, რომ ბუკიას სახლი იმაზე ძვირად გაიყიდა, ვიდრე მას სახელმწიფო ედავებოდა, თანხის თხოვობა ქართული ოცნების წევრს ამ დრომდე არ დაუბრუნეს. მეტიც, ცოტა ხნის წინ ბუკიას იარაღიც გასხვისდა. შეგახსენებთ, რომ გიგაბუკია ერთ-ერთია ქართული ოცნების იმ 17 წევრსა და მხარდამჭერ შორის, რომლებიც სახელმწიფო აუდიტმა უკანონო პოლიტიკური შემოწირულობის ბრალდებით დააჯარიმა. ჯარიმის არ გადახდის შემდეგ კი 17 ვეფერს ქონებას უყიდა. აუქციონზე გააქვთ სახლები, მანქანები და სხვა სახის უძრავი ქონება. 6 პირის ქონება აუქციონზე უკვე გაიტანეს, დანარჩენების აუქციონი კი მომდევნო დღეებში ეტაპობრივად ჩატარდება. ქართული ოცნების ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტი აუქციონებს პოლიტიკურ დევნად აფასებს. თედო კობახიძე აცხადებს, რომ დაჯარიმებულებს ჰქონდათ კონკრეტული მტკიცებულებები, რომლებიც მათი შემოწირულობების წარმომავლობას ადასტურებდა. თუმცა სასამართლომ არც ერთი ასეთი მტკიცებულება არ გაითვალისწინა.
ახალისთვის მოკლედ არ დაგავარეგიებ შენთვის ახალ ნარკვევი რაღაცა ხო ჩემთვის გაუგებარია დანარჩენ ნივთებს რატო გიდიან იქიდან გამომდინარე რომ ის თანხა რაც აუქციონზე როგორც აუქციონზე იქნა გაგიდული ჩემი ქონება ბევრად მეტია და აღემატება იმ თანხას ვიდრე ჯარიმის სახით იყო უკანონო ჯარიმის სახით იყო ჩემზე დაგისრებული აქედან გამომდინარე მე პირველი მოვითხო სასწრაფოდ გამოიცა ჩემთვის ის ჯარიმი თანხა რომელიც შეადგენდა 120000 ლარს და რომელ თანხასაც მევაპირებ ჩემ ოჯახის წევრებთან ერთად გადავიწყო კოალიცია ქართული ის ანგარიშზე და აქედან გამომდინარე ეს აუქციონი რომელიც დღესდღეობით არის უსაფუძვლო უკანონო არავით არის სურათი არისო წარმოდგენილი ერთი სურათიც კი და ადამიანებმა გადაიხადეს 2 მილიონამდე თანხები ესე ვთქვათ არარეალურ მისთვის უცნობ უნახავ ესე ვთქვათ ადგილში იყო ყველაფერი მიზანმიმართული იმისკენ რომ საჩვენებლად მეტი არაფერი რომ ეჩვენებინა სახელმწიფოს რომ რეალურად გაუკიდის ყველა იმ ადამიანს ხონებას რომელიც გაუკეთებს შემოწირულობას ესე ვთქვათ კოალიცია ქართულ ოცნებას ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები უკვე იმუქრებიან მიშას ქალივარდა ვინც ხმას არ მისცემს მერე ნახეთ ასეთი განცხადებით გამოვიდა დღეს ყვარლის რაიონის სოფალ ჩანთლის ყურში ერთ-ერთი აქტივისტი ის სხვა თანამოაზრეებთან ერთად ქართული ოცნების წევრ დავით ქეუხეშვილისა და მოსახლეობის შეხვედრის ჩაშლას ცდილობდა სახელისუფლებო გუნდის აქტივისტები აგრესიულები იყვნენ ჟურნალისტების მიმართაც მე მიყვარს საქართველოს დახმარება მე მომედი მე საქართველოს რომ მიყვარს და მე ვარ მიხეილ სააკაშვილის ქალი მიხეილ სააკაშვილის უნდა მისცეს ჩვენი სოფელმა ხალხმა ყველამაც ვისაც ვის უნდა იმას ყველას ყველა ვინც არიან ახა ვინც თუ არ მოგცემდა მე რა გავიგებ და ვინ არ მოგცედა სიას დავწერე და მე რა ნახავ ეს ვინ დაგავალოთ ხო სია უნდა დაწერო მე იმენა მე ვანო მერაბიშვილი გურჯანის ღვინის ქარხანას ესტუმრა პრემიერმა მოახლოებული რთველი სამუშაოებით დაათვალიერა რომ მთავრობის ხელმძღვანელმა პირობა დადო რომ სახელმწიფო გლეხებს ტიქიის შედეგად გადარჩენილი მოსავლის ჩაბარებასა და გადამუშავებაში დაეხმარება გურჯანის ღვინის ქარხანამ შარშან 11000 ტონა ყურძენი ჩაიბარა წელს კი 8000 ტონით მეტი ყურძნის და ნაკლები ყურძნის ჩაბარება შეძლებს ქარხანას ღვინის ჩამოსასხმელი ხაზიც აქვს რომელსაც საათში 6000 ბოთლის წარმოება შეუძლია ის დავალება რაც მივიგეთ, მივიგეთ ერთი თვის წინ. შეძენილია მასალები. სამწუხაროდ საქართველოსში ძალიან ბევრი ყურძენი გაფუჭდი, მაგრამ რაც გადარჩა, ჩვენ ვალდებული ვართ, ყველა ეს ყურძენი მივიღოთ, დავაბინაოთ და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ჩამოასხათ მაღალი ხარისხის ღვინო და მოახდინოთ თვითონ რეალიზაცია. ჩვენ არ აგვაქვს უფლება შეწყდეს საქართველოსში და საფრთხე შეექმნეს საქართველოსში სტაბილურ ღვინის წარმოებას. საარჩევნო შეხვედრები გრძელდება ონის რაიონის სოფელ ღარში დღეს ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატმა პირველი წინა საარჩევნო შეხვედრა გამართა გია ჯაფარიძე მოსახლეობასთან ონის რაიონში შექმნილ ვითარებაზე ისაუბრა და კოალიციის გეგმა წარადგინა ხარელებმა კი საკუთარ პრობლემებზე გაამახვილეს ყურადღება სოფელში ყველაზე დიდი პრობლემა გზისა და სასმელი წყლის არარსებობა ჩვენი თვალისწინ ამ ზოგი იმას ზოგი ამას ოღლა ჩვენ სირცვილიც არის იმისი თქმა რომ რაჭაში სოფელ ღარში რომ დასალევი წყალი აქვს. თორე ეს გიემაც აღნის არ წყალი გვაქვს, არც გზა გვაქვს. იყო მოსული წითელი ჯვარი უნდა გეკეთებიოს წყალი. ისენი გაყარეს აქიდან. გაყარეს აქიდან და დავჩით უწყლოდ. თვითონ კი არ გააკეთეს ესეთი. მოლოდინი უკვე ძალიან დიდი გვაქვს, შთაბეჭდილებები ძალიან დიდი. თამას იგივე გია ჯაფარიძეს აქვს რაჭაში ყველა კარგად იცნობს, ყველამ კარგად იცის, როგორი ქართველია, როგორი პატრიოტია. მის ვაჟკაცობაში მე მგონი ეჭვი არავის არ ეპარება. ყოველს დიდი იმედი გვაქვს და მე ჯერა ამ ადამიანის და დარწმუნებული ვარ ყოველს ჯერა. დღეს ვიწყებ რაჭაში საარჩევნო კამპანიას და იმედი მაქვს რომ რაჭველები თავისი სიდარბაზლი, თავისი ღირსები, თავისი კაცობრიობა, თავისი გონიერები რომ გამოირჩევიან, აქ ქვების როლა ნამდვილად არ იქნება და არ იქნება ლანძღვაგინება და მუშტების ტრიალი, მაგრამ ის შიში რომ ვიღაცამ სამსახური არ დაგარგოს და ის შიში რომ ვიღაცა წნეხის ქვეშ არის მოყოლილი, ეს აკაც იგრძნობა რა თქმა უნდა და იგრძნობა ძალიან აშკარა.
თეა წულუკიანი კი ნიკომარის ქუჩის მცხოვრებლებს შეხვდა. ქართული ოცნების ნაძალდევის რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატი მოსახლეობის პრობლემებით დაინტერესდა და ქართული ოცნების წინასაარჩევნო პროგრამა წარადგინა. ნიკომარის ქუჩის მცხოვრებლების ძირითად პრობლემებს შორის არის გზების არარსებობა, ასევე უმუშევრობა და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანთა უფლებების დარღვევა. და მხოლოდ საჯარო მოხელე გამოიკვეთა სოციალური პრობლემები, სიდუხჭირე, უმუშევრობა, რა თქმა უნდა გზები არის როგორც ითხარით გაუვალი, აქ ჩვეულებრივი მანქანა კი არა, ასე ვთქვათ, ვერც ჯიპი და ვერც სხვა ტიპის ესეთი მანქანა ვერ ამოვა ისე დღეში საფარი. რა თქმა უნდა დაუჭერთ ქართულ ოცნებას მხარს არჩევნებში, მოგწონს მათი საარჩევნო პროგრამა. ჩემთვის და საერთოდ ყველასთვის ალბათ მისაღები არის უფრო სოციალური საკითხები. აუცილებელია ხალხის სოციალური საკითხების გადაწყვეტა. როგორ უნდა განთავსდეს ბათუმში პოლიტიკური პარტიების პლაკატები ამ თემაზე, დღეს ქალაქის საკრებულოში სპეციალური სხდომა გაიმართა. საკრებულოს წევრების გადაწყვეტილებით ქალაქის ცენტრალურ უბნებში საარჩევნო პლაკატები არ გაიგრება. გადაწყდა ისიც, რომ საარჩევნოდ პოლიტიკური რეკლამების განსათავსებლად სპეციალურ ბანერებს ბათუმის მერია მოეწყობს. დღეისათვის საკრებულოს ხომაზე განსახილვა წარდგენილი იქნა ტერიტორიული ზონა, რომელშიც არსებულ არც შენობა ნაგებობაზე არ შეიძლება საარჩევნო პლაკატების გაქრა. ეს ტერიტორიული ზონა გახლავთ, მოკლედ რომ გითხრათ, ბაქოს ქუჩის, ჭავჭავაძის ქუჩის, გრიგოედოვის ქუჩისა სანაპირო ზღვას შორის არსებული ტერიტორია, ქალაქის ცენტრალური ნაწილი, რომელიც არის კეთილმოწყობილი ნაწილი, ასევე გახლავთ აგზავნილ ტერიტორიული ზონა, სადაც არ შეიძლება საარჩევნო პლაკატების გაქრა, როგორც ძველი ბულვარის ტერიტორია, ესევე ახალი ბულვარის ტერიტორია. არის ისეთი ადგილები, რომ ხალხი მრავლობა იქ შეზუდები გააკეთეთ და სადაც ესე იგი ნაკლები იქ შეუზუდავი. ეს იგივე ახლა რომ სახელმწიფო მისარგო საარჩევნო კომპანია კერალოსთაზე ჩაატარა, სადაც არავინ არ მოვა და ხარის დაჭერა მე დაუჭირე ხარი, იმიტომ რომ წესი უნდა იყოს, სულიად უკვე რაღაც წესი უნდა იყოს, განუკითხობა არ იყოს ქალაქში. სად გაქრა ხარაგაულის რაიონის სოფელ ნადაბურის მოსახლეობისთვის გამოყოფილი დახმარება. ადგილობრივები სოფლის განვითარების პროგრამით გამოყოფილი თანხის არამიზნობრივად ხარჯვაზე საუბრობენ. ამბობენ, რომ ორი წლის წინ $12,000 შეძენილი ტრაქტორი უკვე რამდენჯერმე გამოიყენეს და ახლა ის უკვე ჯართად არის ქცეული. ნადაბურის მცხოვრებლების განმარტებით მათთვის დღემდე არავის უკითხავს, რა მიმართულებით უნდა დახარჯულიყო სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის გამოყოფილი თანხა. ასე ვერ ასხა დახმარებას, რომ სოფელმა გამოიყენოს ამეში. ამას მე შეიძლება მოიყვანეს, ერთ შეიყვანეს აქიდან დიდგზამდე და მიატოვეს იხა. რასაც ეს გააყიდეს, გამოყიდეს, არაფერი არ და იხა, მაგრამ ხო კიდღა ჩაიდანახ. ამ ხანაგობამ ჩაიბარა ეს ტრაქტორი, ყავს იმას თავის თავმჯდომარე, მიაკითხეთ იმას და ის გაგცემთ ამომწურავ პასუხს. სენაკში კი წყლის მრიცხველებს ხელმეორედ ამონტაჟებენ, მოსახლეობა ღირებულებას ასლარს განმეორებით იხდის. ხელახალი გამრიცხველიანება მშვიდობის ქუჩაზე მიმდინარეობს. ადგილობრივების განმარტებით შარშან წყალმომარაგების კომპანიამ ანალოგიური მრიცხველები უკვე დაამონტაჟა, თუმცა ამჯერად სენაკის სერვის ცენტრი ამრიცხველებს ცვლის. პრობლემას ქმნის ის ფაქტიც, რომ მრიცხველები გაუმართავია, რის გამოც მოსახლეობას დამატებითი გადასახადი ერიცხება. სამტრედის რაიონის სოფელ ზედაგომში მცხოვრებ თავაძების ოჯახს დღეს დეპუტატმა გიგი წერეთელმა ფოჩი დევნილების გვერდით ცხოვრება შესთავაზა. ზედაგომის მცხოვრებ ლენა თავაძეს სახლი ორი წლის წინ სტიქიამ გაუნადგურა. ამის შემდეგ ოთხსულიანი ოჯახი უკვე მეზობლის მიტოვებულ სახლში ცხოვრობს. ამჟამად კი მათგან სახლის დაცვას ითხოვენ. ლენა თავაძემ დახმარებისთვის ჯერ არგლობრივ ხელისუფლებას, შემდეგ იმერეთის გუბერნატორს, ბოლოს კი პრეზიდენტსაც მიმართა, თუმცა უშედეგოდ. თავაძების პრობლემის შესახებ კომენტარის მოპოვება დღეს მეცხრე არხის გადამღებმა ჯგუფმა გომის თემის რწმუნებულის სადა, თუმცა მამუკა ნიკოლეიშვილმა მოუცხელობის მიზეზით საუბარი არის სურვა. მიუმართე ადგილობრივ ხელმძღვანელობას, რაიონის ხელმძღვანელობას, ზევითაც გავაგზავნე ყველაფერი, სურათები გადაუკეთ ყველაფერი, მაგრამ არანაირი პასუხი მე დადებითი დღემდე არ მიმიღე არაფერი. მოდის პასუხები იქ, მაგრამ იქამდე მე არც შემსრულა. აი რაც შეეხება მუნიციპალიტეტის გამგებელს, მე თვალითაც არ მინახავს ის კაცი ნახე გომში. ჩავედი აგერ ახლოს კი ვარ აგერ ცენტრთან,
არ მინდა რომ გავკეთო კაცო, არ მინდა არავის ესე გლახი არ მინდა, მე ჩემი გაჭირება მალაპარაკებს და ამიტომ ამბობ ასე. სოფლის გამგებელმა გვითხრა რომ ესაო, თუ მასიურად დაინგრევა რამოდენიმე სახლი იმ შემთხვევაში დაგეხმარებიანო. ასე მითხრა. ასეო გვითხრეს. ხო, სხვებიც თუ დაინგრევია, დაინგრევოდი, ერთის არ გაუკეთებია და 10-ზე 20 გააკეთებენ, ესენი არაფრის გამკეთებელი მეცენი არ არის. ლეიბორისტები ვანო ჩხარტიშვილს უპირისპირდებიან. შალვანე თელაშვილის გუნდი მიანაბრეთა სპეციალურ ლიგას ქმნის, რომელიც ბიზნესმენის ფინანსურ მაქინაციებს გამოიძიებს. სოსო შატბარაშვილი ჩხარტიშვილს მოუწოდებს მითვისებული მილიონობით ლარის ოდენობის ანაბარი უკან დააბრუნოს. ლეიბორისტების წევრი დაზარალებულ მოქალაქეებსაც მიმართავს და სთხოვს, ზარალის შესახებ ინფორმაცია პარტიის ოფისს მიაწოდონ. ჩვენ კიდევ ერთხელ მოუწოდებთ ამ პერსონას პირველ რიგში დააბრუნოს ხალხისაგან მითვისებული მილიარდობით ანაბარი და მერე მიხედოს საკუთარ მილიონერ ძმაკაცებს. ლეიბორისტული პარტია ქმნის მეანაბრეთა ლიგას, რომელიც გამოიძიებს ვანო ჩხარტიშვილის ფინანსურ მაქინაციებს. გიორგი ლაღიძის პარტია საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობას აპირებს. მომავალი საქართველოს ლიდერმა დღეს საკუთარი სლოგანიც წარადგინა: ერთად ავაშენოთ საქართველოს სუფთა ხელებით. ლაღიძემ წინა საარჩევნო პროგრამაზეც ისაუბრა, რომელიც ძირითადად ბიზნესის განვითარებას, დასაქმების პრობლემის მოგვარებას, საკუთრების დაცვას, თისა და სოფლის კანონის შემოღებასა და საზოგადოებრივი ტრანსპორტის ტარიფების დაწევას გულისხმობს. ცნობილი არის ისიც, რომ არჩევნებში გიორგი ლაღიძე საკუთარი პარტიიდან გარდაბნის რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატი იქნება. მისმა პარტიამ რეგისტრების თხოვნით ცესკოში განაცხადი უკვე შეიტანა. რამდენიმე დღეში კი ლაღიძე საარჩევნო ადმინისტრაციას 30,000-მდე მხარდამჭერის ხელმოწერასაც მიუტანს. ჩვენ მივალთ ყველა მოქალაქესთან, ყველა ადამიანთან, მათთან მივიტანთ ჩვენს პროგრამას და ჩვენ მათ პირდებით იმას, რომ სუფთა გულით რეალურად დაუდგებით ამ ადამიანებს გვერდით და ვიბრძოლებთ და ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რათა ჩვენმა თაობამ და ჩვენმა ქვეყანამ იცხოვროს უკეთეს საქართველოში. გზა გაზე გარეგანათება ოზურგეთის რაიონის სოფელ მელექედურის მოსახლეობა პრობლემების მოგვარებას ითხოვს. ადგილობრივებმა სოფლის განვითარების პროგრამის ფარგლებში გზის მოწესრიგება ითხოვეს, თუმცა ხელისუფლებამ ადმინისტრაციული შენობის დაშლა და ბაღის შენობის მოწესრიგება გადაწყვიტა. მოსახლეობას აქვს ინფორმაცია, რომ 32,000 ლარი, რომელიც დასახელებული პრობლემების მოგვარებისთვის გამოიყო, ხელისუფლებამ თავისი შეხედულების ამბრ დახარჯა. ადგილობრივები ხელისუფლების უყურადღებობას წინა არჩევნებს უკავშირებენ, რა დროსაც მოსახლეობამ ხმა ოპოზიციონერ დეპუტატს მისცა. გზა ნამდვილად არ გვაქვს, არც არხები აქედან იქედან, როცა წვიმდება მოდის ნიაღვარი და რადგან ვიცოდით რომ თანხა იყო გამოყოფილი, ვინდოდა გზის გაკეთება. და მთხოვნელი ვარ ჩვენ, ი 1 კილომეტრიანი გზა იქნება, მე რომ არხი გაკეთდეს, ჩვენც მივეხმარებით ხალხის სოფლებში, სამ მანქანა ამევიდეს ჭიშკრამდე. პრობლემა არის რომ ეს 32,000 ლარი, რომელიც გამოყოფილი იყო ცელსმელექებს და ხალხის თანხმობის გარეშე მიმართული იქნა მხოლოდ მხოლოდ ერთი მიმართულებით, ეგ არის ადმინისტრაციული შენობის დაშლა მთლიანად და ამის ნარჩენებით ბააქრის გაკეთება. ასეთი იყო 6 აგვისტოს დღის სიახლეები. მე დაგემშვიდობებით 21 საათზე კითხვამ თავარი საინფორმაციო გამოშვებაგერით.